დღეს ხომ თავარი თემები ერთი წლის ბავშვის გარდაცვალების ფაქტზე დღეს სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა გახდა ცნობილი გოგი აბაშიძე არა შიმშილი და არამედ დაუბალანსებელი კვების შედეგად დაიღუპა ასეთია სპეციალისტების შეფასება გარდაცვლილი ბავშვის მშობლები მომხდარს უსახსრობას უკავშირებენ თუმცა პასუხისმგებლობა სოფლის ექიმსაც დაეკისრა რომელსაც ლიცენზია დროებით შეუჩერეს ასეთი ექიმი მახოს არ ელისება ისეთი ყურადღებიანი ძალია კვირაში ერთხელ გადმოდის ხალხი ინდონეზე მაყოფილი გაარგიზებულობს და გოგიტა აბაშიძის გარდაცვალების დასკვნას რომლის მიხედვითაც პასუხისმგებლობა ჩვილის კურნალ ექიმს დაეკისრა მედიკოსის კოლეგები აპროტესტებენ ეკა კაციტადეს 4 თვით ლიცენზია შეუჩერდა და ასევე სავალდებულო სამედიცინო გადამზადებაც დაევალა მისი კოლეგების მტკიცებით ექიმი ჩვილის ჯანმრთელობას ხშირად ამოწმებდა ეწოდებოდა თვითონ ბავშვის ოჯახის და ცეთრეულიც და შესაძლებელს ყველაფერი მიუტანა თვითონ ექიმმა საჩუქრად და მეტად სიზარმაცეც ძლებდა მისი უყურადღებობა თორემ აქ არანაირი მიზეზი არ იყო ბავშვის ჯანმრთელობაზე და გზის ფული არ მაქვს რომ ჩამოვიდე და იმისთვის მოვიდე და როგორც ასე რომ ვთქვა გზის არანაირი გზის ხარჯი არ ჭირდებოდა პუნქტში ჩვენ თემის პუნქტში რომელსაც იყო აცრასთან დაკავშირებით და კონსულტაციაზე არავის არის გზის ფული არ ჭირდა ჩვენ შევაძლებდით იქით ხარჯი ჩვილის გარდაცვალების მთავარ მიზეზად სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით აბაშიძე არა შიმშილით არამედ დაუბალანსებელი კვების შედეგად გარდაიცვალა ექიმმა კი ამავე დოკუმენტის თანახმად ჩვილის მდგომარეობის შესახებ შესაბამის სამსახურებს დროულად არ მიაწოდა ინფორმაცია და რადიკალური ზომები არ მიიღო ჯანდაცვის მინისტრმა დღეს აბაშიძის გარდაცვალების მიზეზები სისტემაში შექმნილ პრობლემებსაც დაუკავშირა ეს არის სისტემური პრობლემა რომელსაც მე ვერანაირად ვერაული გვერდს პასუხისმგებლობა სადგან ნებისმიერი სოციალური და ჯანდაცვის საკითხი რომელიც შეეხება საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს იქნება ეს გარდაცვლილი ბავშვი თუ ნებისმიერი სხვა რა თქმა უნდა ჯანდაცვის სამინისტროს და პირადად ჩემი პასუხისმგებლობა არის ანუ მე ვერავის ვერ გადავაგრავებ ხარო აი სხვა რო ესე მოქცეულიყო ეს ასე არ მოხდებოდა არასტორი კვების შესახებ დღეს ბავშვის დედამაც ისაუბრა გოგიტა აბაშიძის მშობლები ამბობენ რომ სამედიცინო დაწესებულებაში უსახსრობის გამო ჩვილი რომელსაც პრობლემები პირველად 5 თვისას შეექმნა მხოლოდ ერთხელ მიიყვანეს ბავშვი მოხვდა არასტორი კვების გამო შიმშილით არ მომკვდარა 11 თვის რომ გახდა უკვე დასუსტდა და ძალიან სუსტება დაიწყო მისულ იმის ფიქრი მქონდა რომ სავატყოფოში რომ გადავიყვანო ის ექიმები გამლანძღავენ იმპულს მომთხოვენ იმას მე ვერ გადავიხდი ვერ ვანდობდი ჩემს გაჭირდებას ჩემამდე პრობლემებს ნუ იმ მომაკდავ ბავშვი სელოგინზე დაწოლილი ვუყურებდი ნუ არ მქონდა რომ საშუალება რომ გადამეყვანა სოფელში მეზობელსაც დააბარეს მაგრამ ცოლმა ვერ წაიყვანა რა რომ ხან წვიმა იყო ხან ქარიქი დაიღო და არ გამიჩივდეს და ლატენგი არ გნასო ვერ ჩაყავდა რა ბავშვი დაცრას თვითონმე სახის არ მიმყოფებოდიომ ჩასულიყოდა მოსული საქმის მიხედვით ჩვილის გარდაცვალების საქმეში ბრალი არ მიუძღვის სოციალურ აგენტს რომელიც აბაშიძეების ოჯახთან მუშაობდა თუმცა ჯანდაცვის მინისტრმა სოცმუშაკი უყურადღებობაში დაადანაშაულა კანონიერი შეიძლება კანონთან შესაბამისი იყოს მაგრამ არ იყოს სამართლიანი ამ შემთხვევაში დაცული იყო კანონიერება არ ქონდა რაღაც ფურცელი მაგრამ არ იყო დაცული სამართლიანობა და ადამიანური სოლიდარობა დაიწყო ჯანმრთელობის მდგომარეობის პრობლემები 2012 წლის 13 ოქტომბრიდან. შესაბამისად, სოციალური აგენტის მიერ ოჯახში განხორციელებული ბოლო ვიზიტის დროს, ეს არის 2012 წლის 13 მაისი, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების ფაქტის დაფიქსირება და შესაბამისად ინფორმაციის მიწოდება მეურვეობის და მზრუნველობის სამსახურისთვის ვერ განხორციელდებოდა. გოგიტა აბაშიძის გარდაცვალების ფაქტი პირველი არ არის. დაუბალანსებელი კვების გამო ჯანმრთელობის სამინისტროს ინფორმაციით, ჩვილი 2012 წლის დეკემბერში საგარეჯოს რაიონშიც დაიღუპა.